იქნებ კი არა აქ ხო ვიქნებ შემახვედრ რომ რამენაირად თუ შეიძლება გიორგი აფციაური მომძანდით დარო აძმაო აშკაცმა გამარჯობთ მებო გამარჯობა აუ ჩემო ახლა მე აქ ფულად არ მოვიდოდი მეტად კონცერტ უკვალურ საჭირბო როტო საკითხზე ვარ მოსული ვიცი რომ ძმაო ზრდილობიანი ადამიანი სუფევთ ოდა ძმაო ვიცი რომ მისტერ ზრდილობა გაქვთ აღებული ოდა ძმაო მეც მინდა რომ მეც სამასტაბოის ზრდილობიანი ადამიანი ვარ და მინდა რომ ეს ამ ტიტულს დავეუფლო დედამიწის ზურგზე თუნება სურვილს მომცემთ რა თქმა უნდა მოგეყვებით რა ზრდილობიან ცხორე ყოფა ცხონებას ვეწევი ქვეყანასაზედა მადლობთ კარუჩეზმაო ესე თელი შთამომავლობა ესე იგი ზრდილობიანები ვართ რა ჩვენო კარუჩე ჩემი სიმამრის დიდი ცეზოს მძახალი мама ჩემი ისეთი ზრდილობიანი ადამიანია რომ კაროჩე შეყვარებული რო ყავდა თავის დროზე ნატაშა ო мама მისთან ერთად კი არ იზასავებდა ოთახში გავიდო და ბალკონზე იზასავებდა შემოვიდო ბა ეგრე აბა გოგაგიგი მეც мамаჩემს გევარ ეს ესეთი ზრდილობიანი რო ვარ თორე გოგაგიგი ათ გამოთქმა იაბლაკა იაბლანი ნიდალეკონი პადაიოტო აი ეხლა მიყურებს ჩემი რუსულის მასწავლებელი ქალბატონო ჯუჟუნა დაიმახს აი რუსული არის თო მაშ კულტურული ადამიანი არ იყო გეტყოდით კარგაღაცას ჩემ დღესაო მაგარ სუფრაზე მოხდი. ესე იგი, ჩიტის რძის ნაწარმი არა, კლდა სუფრას. დონარას გოგოს დაბადების დღე იყო. დონა ჩვენ დონარა, ხო და? ესე იგი, ხალხმა გადაიღო იქ საჭმელი, ჭამენ რაღაცა და მე დავხედე სუფრას, მეთქი, ეჰე, დანები არ დევს, დანაჩანგალი. ვიცი უნდა გადამეღო? ზდილობიანი ადამიანი ვარ და ავდექი და ვიდეოთი გადავიღე. აბა სამახსოვროდ მაინც დამრჩება მაგის დედა ვატირე ჩემი ცეზო ჩემი რომ მოშივდება დავსო ვაყურებინება ისე გვიჭირს ეკონომისტურად რომ ოდაც მაო მაგდროს ვიღაცას ასმათის გოგოს დაუვარდა ჩანგალი მე უკვე ვისექსე რო ნიტო ხოლმე ავდექი ავიყე ჩანგალი აკურატულად გაუწმინდე და მივაწოდე ინებეთ მეთქი აი ეგეთი ზრდილობიანი ადამიანი ვარ ხო და იცოდეთ რომ აი დანაჩანგას თავის მოპრობა უნდა ეხლა რაღაცნაირად ხო მე და ჩემი მეგი ჩემი მეუღლე სუ დანაჩანგრით ჭამ საჭმელს რა მე ჩანგლით ის დანით ეგეთი ზრდილობიანი ადამიანები ხო და ეს ზრდილობა რო არ დაიკარგოს სამასტაბოი ამ საღამოს ტარდება ლოტკინის კულტურის დღეები ნახალოკაში კულტურა 2006 ხო და გული და სული დგეპატიჟებით მომბრძანდით ლევეატყვი შემოგიშვებე კარგად იყავი ძმაო გელოდებით ყველანაირად ჩემი ფურმარი იქნება ყველაფერი იქნება ოდიდო ჩემი თანაჯანგლით მოვალ მე კი ბატონო ეს იყო გიორგი აფციაური დიდი მადლობა გიორგის